სიმღერა დაიწყე 6 წლიდან. დედა ნინო იყო, ვინც ხმა გამივიდა. დაიწყე ქართული სიმღერებით, ნუ ქალაქური. მე ანუ ერთ-ერთ კონკურსზე გავიცანი ვოკალისტი და უკვე მან ამიყვანა მოსწავლე და უკვე დაიწყე იტალიური სიმღერების სიმღერა. ყველა კონკურსზე მე და დედაჩემი სუდავდივართ ერთად და ის უკრავს მე მღერი და ანუ თუ დედაჩემი არ არის მე ვერ მღერი ვარ სხვა დამყრელ ხომ კონცერტმეისტერთან იმიტომ რომ დედაჩემი სიმღერის დროს მომყვება და ხელს მიწყობს სიმღერაში ბალდოს და მის მიერ დაარსებულ ვოკალისტთა აკადემიაში ჩატარდა ეს კონკურსი, სადაც ძალიან წარმატებით გამოვიდა ნიკა და მიიღო ჟიური სიმპათია. ანუ ეს კონკურსი არამარტო ამ ეტაპისთვის, მომავლისთვისაც ძალიან ბევრ რამეს უკეთებს ნიკას, იმიტომ რომ როცა ის გახდება სრულწლოვანი, ამ აკადემიაში ეს არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ვოკალისტთა სკოლა და მიიწვევენ მას და იქ გაივლის მასტერკლასებს.